ძალიან მჭირდება ტელეფონის სასწრაფოში დასარეკად. ეპილეფსია მაქვს, მშობლებს კი წამლებით საყიდელი ფული არ აქვთ. როცა შეტევა მომივა, დედა მაშინვე დაურეკავს ექიმებს და გადამარჩენენ. და დედა თუ გახდება ცუდად, მე თვითონ დავრეკავ. მე ხომ მათი ნომერი ზეპირად ვიცი. 112. მითხარით, შეიძლება ჩემთვის უტელეფონოდ ყოფნა. სკოლაში რომ გავხდე ცუდად, დედასაც ვერ გავაგებინებ. და კიდევ მინდა მანქანა, სატვირთო კრაზი და ველოსიპედი. მართალია მისი მართვა ჯერ არ ვიცი, მაგრამ ზუსტად ვიცი, სწრაფად ვისწავლი. სკოლისთვის ახალი ჩანთა მჭირდება. ძველ შესაკრავი გაუფუჭდა და ვერ ვკრავ. არც კალმები მაქვს, არც რეულები, არც წიგნები, არც ფანქრები, არც პენალი. ვინ მიყიდის ამ ყველაფერს? დედმამაც ხომ 6 შვილი ყავს და ყველა სკოლისთვისაა მოსამზადებელი. სად უნდა იშოვო ნამდვილი ფული? გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.